ზოგჯერ ადამიანისთვის ყველაზე აუტანელია იყოს დანახული და მიღებული თავისი არასრულყოფილებით. სირცხვილი გაიძულებს, გაიქცე, დაიმალო, რადგან ადამიანმა იცის თუ როგორ შეიძლება უარყონ, მაგრამ როგორ იღებენ და უყვართ ამის ფაილი ხშირად არ გააჩნიათ. სწორედ ასე იქმნება ის მოვლენები და ადამიანები, რომლებიც ამ შინაგან კონსტრუქციას ამყარებენ, მაგრამ ყოველთვის გამოჩნდება ვინმე, ვინც ამას დაანგრევს. რა თქმა უნდა, თანხმობით, ცნობიერით თუ არაცნობიერით. კითხვა მხოლოდ იმაში მდგომარეობს, რომ გსურთ გათბეთ თუ გინდათ კვლავაც გაიყენოთ. ემოციურად. ყოველთვის იარსებებს ადამიანი, ვისთვისაც თქვენი ყველა არასრულყოფილება მისაღები და საყვარელი გახდება. და იმ წამს ისინი შეწყვეტენ ასეთად ყოფნას. მიეცით საკუთარ თავს უფლება იყოთ საყვარელი. მიმღები, სწორედ ამაში აღმერთი ის, რომელიც ჩვენშია.